მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ეს არის ორქიდეომანია YouTube-ზე, ზოგადად მცენარეების მოყვარულების არხი და დღეს საკმაოდ საინტერესო ვიდეო მინდა შემოგთავაზოთ, რომელიც მნიშვნელოვანია არამხოლოდ ორქიდეების, არამედ სხვა მცენარეების მოვლის საქმეშიც. მინდა შემოგთავაზოთ ვიდეო ისეთი მოვლის საშუალებების შესახებ, როგორიც არის პესტიციდები. Modit ger terminze dasakhelebaze shevcherdebi. Pesticidi aris latinuri sitqva, ori sitqvisagan shedgeba. Pestus davadeba mavnebeli sakhadi, cidus, caedus ganadgureba, shemtsireba da megobrebo es aris mtsenareebis moulis zalyan mishnelovani sashvalebebis kompleksi. Tkven ekhla kadrshi shegnebulat gachuneb zalyan lamaz buchks, romesats aqs akhali tsiteli amonaqari, magram chemi quradgeba miipro მისმა ძველმა ფოთლებმა, რომელიც არის დაფარული მოთეთრო მონაცრისფრო ლაქებით. და დიახ, ჩემო მეგობრებო, ეს არის ერთ-ერთი პესტიციდური საშუალება, რომელიც ამ ბუჩქს დაიცავს როგორც მავნებლებისაგან, ასევე დაავადებებისაგან. მოკლედ, რა მინდოდა მეთქვა, პესტიციდი არის, პესტიციდები არის მცენარეების მოვლის საშუალებების დიდი გაერთიანება, კომპლექსი, რომელიც მოიცავს თავის თავში როგორც დაავადებების, მავნებლების, მწერების, მღმელების, სარეველების და ასე შემდეგ მოვლის საშუალებებს. და დღეს მინდა ზუსტად ერთ-ერთ პესტიციდზე, კონკრეტულად ფუნგიციდზე გესმის. მეგობრებო, მოდით გადავინაცვლოთ ჩემს კუსტარულ ლაბორატორიაში და წარმოვიდგენთ ჩემს სკივს, ეგრეთ წოდებულს, ორქიდეომანის სკივს. მაგრამ მანამდე შევთანხმდეთ ერთ რამეზე, რომ ფუნგიციდი ეს არის მცენარეების მოვლის საშუალება, რომელიც განკუთვნილია ვირუსული, ბაქტერიული და ასე შემდეგ დაავადებების სამკურნალოდ. მაგრამ ფუნგიციდი არის ერთი უზარმაზარი კომპლექსის, პესტიციდის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. ანუ არ დავიბნეთ, პესტიციდები არის კომპლექსური დასახელება, ხოლო ფუნგიციდი არის კონკრეტულად სამკურნალო საშუალება. მაგრამ ვიდრე გადავიდოდით ახლა ჩემი სკილის ამოლაგებაზე, მინდა ერთი რამე აუცილებლად შეგახსენოთ, რომ ეს არის საშუალება, რომელიც არც თუ ისე დადებითად მოქმედებს ადამიანის ჯანმრთელობაზე. ამიტომ ასეთი საშუალებებთან შეხებისას ჩვენ აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ პირადი დაცვის საშუალებები. ეს არის რა თქმა უნდა ხელთათმანი პირბადე, რადგან ძალიან ბევრ ფუნგიციდს აქვს ალერგიული რეაქცია და ჩვენი რესპირატორული გზები ჯობია რომ იყოს დაცული. და სასურველია სპეციალური სათვალე, თუ სპეციალური სათვალე არ გვაქვს, მაშინ ესეთი დიდშუშიანი მზის სათვალეც კი გამოდგება. მოკლედ, არ გვავიწყდება რომ ასეთი საშუალებების მოხმარებისას აუცილებლად ვიყენებთ ხელთათმანებს პირბადეს და სათვალს. დავიწყოთ ჩემი სკივის ამოლაგება და პარალელურად ცოტა ისტორიულ ექსკურს გავაკეთებ. იცოდნენ თუ არ იცოდნენ ჩვენმა ბებიებმა, ბაბუებმა და მათმა ბებიებმა და ბაბუებმა ფუნგიციდის შესახებ. ჩემო მეგობრებო, აღმოჩნდა რომ ჩვენი წინაპრები ძალიან აქტიურად იყენებდნენ ფუნგიციდურ საშუალებებს და ზოგიერთი მათგანი ცნობილია ანტიკური ხანიდანაც კი. მაგალითად, ისეთი ფუნგიციდური საშუალება, როგორიც არის გოგირდი, რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს, გოგირდს ხმარობდნენ სხვადასხვა ვირუსული და ბაქტერიული დაავადებების მკურნალობისა და მათ შორის პროფილაქტიკისთვისაც. ახლა მე უბრალოდ ვალაგებ იმას, რაც ჩემს სკივში არსებობს, სხვადასხვა ძალიან საინტერესო რაღაცებს დაინახავ და თან პარალელურად მოგაწვით თეორიულ ინფორმაციას ფუნგიციდების შესახებ. მოკლედ, ფუნგიციდი, მეგობრებო, არსებობს ქიმიური და არსებობს ორგანული. Ну, ქიმიური ფუნგიციდი არის ის საშუალება, რომელიც უმეტეს შემთხვევაში იქმნება ლაბორატორიაში და რომლის შემადგენლობაში შედის სხვადასხვა მეტალი, რკინა იქნება ეს, სპილენძი, სხვადასხვა მიკროელემენტები, ბრომილი, გოგირდი, ბარიუმი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, კალციუმი, ძალიან ბევრია ესეთი ნივთიერება და ამ საშუალებაში სხვადასხვა პროპორციით არის მოყვანილი ისეთი ნივთიერებები მენდელეევის ტაბულიდან, რომელიც ეხმარება ჩვენს მცენარეს რომ ვუმკურნალოთ უბრალოდ. ასე იგი, როგორც თქვი, ფუნგიციდი არსებობს როგორც ქიმიური, ასევე ბიოლოგიური, ორგანული უბრალოდ. ორგანული ფუნგიციდები ცოტა უფრო როგორ ავთქვა, შემწყნარებლური ზემოქმედებისა არის, რადგან ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ორგანიკასთან გვაქვს ადგილი,
უფრო დინჯად მოქმედებს ასეთი საშუალებები და უფრო ხანმოკლე მოქმედებისაც არის, მაგრამ უნდა გვახსოვდეს ერთი რამ, რომ ჩემო მეგობრებო, როდესაც ჩვენ ფუნგიციდებთან გვაქვს საქმე, ორგანულები უფრო დინჯად მოქმედებს, მაგრამ ამ დროს არ არის მავნე ადამიანის ჯანმრთელობისათვის, ხოლო რაც შეეხება ქიმიურს, მაშინ ძალიან კარგად უნდა გავეცნოთ მის შემადგენლობას. ისევ რამოდენიმე სიტყვა ფუნგიციდის დანიშნულების შესახებ. მეგობრებო, ფუნგიციდები არსებობს როგორც დამცავი საშუალება ამა თუ იმ დაავადებისაგან, სამკურნალო საშუალება, როდესაც მცენარე არის დაავადებული იმუნოსისტემის გაძლიერებისათვის და ეს ყველაფერი შეიძლება იყოს კონტაქტური და სისტემური. ანუ ფუნგიციდით ხდება როგორც თავად მცენარის დამუშავება აუცილებლობის შემთხვევაში, ასევე ხდება მისი გრუნტის დამუშავებაც, რადგან შეიძლება რაღაც გარკვეულ დაავადება თავი იჩინოს ნიადაგში და შემდეგ უკვე ზემოქმედება გასწიოს მცენარეებზე. როდესაც საუბარია ოთახის მცენარეებზე, მაშინ გასაგებია, რომ რაკი ეს მცენარეები ნაყოფს არ იძლევიან და არ ვიყენებთ მათ საკვებად, შეიძლება დაავადების პრევენციაც განვახორციელოთ და შეიძლება ასევე განვახორციელოთ მკურნალობაც. მაგრამ როდესაც საუბარია თუნდაც ბოსტნეულზე, ხილზე, კენკრაზე, მაშინ ვიცით ხოლმე, რომ ამ შემთხვევაში ფუნგიციდი გამოიყენება ყვავილობამდე აუცილებლად გაზაფხულზე, ხოლო შემდეგ უკვე გამოიყენებენ ხოლმე, ვიდრე ნაყოფი დაიწყებს დამწიფებას, რადგან ეს ფუნგიციდი რომ გამოვიდეს მცენარიდან გარკვეული დრო სჭირდება იმისათვის, რომ შემდეგ ნაყოფმა ცუდი გავლენა არ მოახდინოს ადამიანის ჯანმრთელობაზე. რაც შეეხება მცენარეებს, რომელიც ჩვენ სახლში ბინადრობენ, ერთი რამ აუცილებლად უნდა გვახსოვდეს, რომ მათი დამუშავების შემთხვევაში სასურველია აღარაფერს ვამბობ პირადი დაცვის საშუალებებს ის გამოყენებაზე, სასურველია რომ შეწამლვა მკურნალობა მოხდეს ისეთ გარემოში, რომელიც კარგად ნიავდება ან საერთოდ ღიაცის ქვეშ. სხვადასხვა სიძლიერის ფუნგიციდები არსებობენ და სხვადასხვა ფორმით გამოდის ფუნგიციდი. არის ფუნგიციდი, რომელიც არის თხევადის სახით, არის ესეთი მაგალითად, ესეც რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს, ერთ-ერთი ფუნგიციდური საშუალება აბების სახით, არის ფხვნილი და ჩვენ გვაქვს კიდე რამოდენიმე ბუნებრივი საშუალებაც. მაშ ასე მეგობრებო, ვიმეორებ, რომ არის დამცავი, სამკურნალო, კონტაქტური და სისტემური. კონტაქტური მაშინ, როდესაც ხდება მცენარეების ზედაპირის დამუშავება, და სისტემური, როდესაც მცენარეების ზედაპირის ფესვის და ნიადაგის დამუშავებაც კი. და ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ ზოგიერთი ფუნგიციდი ისეთი ძლიერია, რომ მოლეკულების დონეზე აღწევს მცენარეში. გასაგებია, რომ თუ ჩვენ მცენარეს საკვებად არ ვიყენებთ, მაშინ შეიძლება ცოტა გავთამამდეთ ასეთი საშუალების გამოყენებისას, მაგრამ ფრთხილად, ფრთხილად და კიდევ ერთხელ ფრთხილად. რა თქმა უნდა, გაჩნდება ლეგიტიმური შეკითხვა, როდის შეიძლება ფუნგიციდის გამოყენება. მეგობრებო, ფუნგიციდის გამოყენება შეიძლება პროფილაქტიკისათვის და ამ დროს ვიყენებთ ხოლმე, ესე რომ ვთქვათ, მარტივ სუბუკ ფუნგიციდებს. აი ხა ეს ფოთოლი მზისგან არის დამწვარი და არ არის გამორიცხული, რომ აი ამ დამწვრობის ადგილზე განვითარდეს რაღაც გარკვეული დაავადებები. ანუ პროფილაქტიკისთვის შეიძლება გამოვიყენოთ ფუნგიციდი. ასევე თუ ჩვენ ვამჩნევთ, რომ მცენარის რომელიღაცა ორგანო მიდის სიდამპლისაკენ, შეიცვალა ფერი, დაედო რაღაც გარკვეული ფერის ნადები, ეს იქნება ნაცრისფერი, თეთრი, მოყვითალო, ასევე ღეროზე ვითარდება სიდამპლე, მაშინ ამ შემთხვევაში ჩვენ ვიცით, რომ უკვე მცენარე არის დაავადებული და უკვე ფუნგიციდს ვიყენებთ როგორც სამკურნალო საშუალებას. აი მაგალითად, ჩემთვის პროფილაქტიკური საშუალება არის ძალიან კარგი ბორდოს ნაზავი. რამოდენიმე ვიდეოც არსებობს ამის შესახებ და მე ახლა ჩემს ორქიდეებთან მივალ. აგერ ბატონო, გაზაფხულია და ჩემი ორქიდეა, დავამუშავე პროფილაქტიკის მიზნით, რომ შემდეგ, როდესაც უკვე ტემპერატურა მაღლა აიწევს და ორქიდეებს შეექმნება დისკომფორტი, მაღალმა ტემპერატურამ არ გამოიწვიოს სხვადასხვა დაავადებების პროვოცირება. დიახ, ჩემო მეგობრებო, საქმე იმაშია, რომ არასახარბიელმა კლიმატურმა პირობებმა შეიძლება გამოიწვიოს ამა თუ იმ დაავადებების პროვოცირება, ეს ერთი. და მეორე, არსებობს ძალიან ბევრი მავნე მწერი, რომელიც იკვებება მცენარის ნექტარით და იმ ადგილზე, სადაც ეს მწერი
კვენს მცენარეს შეიძლება განვითარდეს გარკვეული ინფექცია, ისე მაგალითად როდესაც ჩვენ კვენს ხოლმე შეიძლება ნაკბენზე განვითარდეს ინფექცია. ამიტომ არის რომ პროფილაქტიკის მიზნით სასურველია გამოვიყენოთ ცოტა უფრო მსუბუქი ფუნქციები. დაუბრუნდეთ ჩემს სკივს. Მეგობრებო, ალბათ ახლა კადრში ძალიან ბევრი ნაცნობი საშუალება ვნახეთ, ის რაც ადამიანისთვისაც გამოიყენება, მაგალითად, როდესაც გვაქვს მცენარის ზედაპირის დაზიანება, თავისუფლად შეგვიძლია გამოვიყენოთ ბეტადინი, იოდი, წყალბადის ზეჟანგი, ასევე ძალიან ხშირად ვურჩევთ ხოლმე, რომ გამოვიყენოთ სააფთიაქო ნახშირი, როდესაც მაგალითად დასამუშავებელია თუნდაც გრუნტი, მაშინ აზრი აქვს კარგად დამწვარი ნაცრის გამოყენებას. Ეს რაც ადამიანისთვის გამოიყენება, ძალიან კარგი საშუალებაა, რომელსაც მე ვხმარობ და ვახსენე, ეს არის ბორდოს ნაზავი და ბორდოს ნაზავზე ბევრჯერ ვისაუბრებ, მომწონს მე ეს საშუალება, მაგრამ ძალიან მძიმე დაავადებების შემთხვევაში ალბათ ეს საშუალება უკვე აღარ გამოდგება, მაშინ როდესაც მცენარის ყოფნა არ ყოფნის საკითხი დგას, ცოტა უფრო ძლიერ ქიმიურ საშუალებას უნდა მივაპროთ ჩვენი ყურადღება. ბორდოს ნაზავის შესახებ ვიდეოები არსებობს, ძალიან ხშირად ვიყენებ მე ფიტოს ფორინს. ეს არის ერთ-ერთი არც თუ ისე მძიმე და არც თუ ისე მავნე საშუალება და რა მინდა გითხრათ, როდესაც ჩვენ ამოვატრიალებთ, უკან აუცილებლად ყველა საშუალებას აწერია დოზირება და აწერია თავისი მავნებლობის ხარისხი. ეხლა მე ვეძებ, რომ ვიპოვო, რომელ კატეგორიას მიეკუთვნება მაგალითად ფიტოსპორინი და აქ აწერია ხოლმე რომელი კლასია და რას ნიშნავს კლასი. ყველა საშუალებას აქვს აგერ ბატონო 3B საშუალო მავნებლობის, ანუ ეს იმას ნიშნავს, რამდენად მავნეა თუ არა მავნე ადამიანისათვის. ამას აუცილებლად უნდა მივაქციოთ ყურადღება. აქვე მაქვს ფუნდაზოლი, ძალიან კარგი საშუალება ფიზანოცი, ამის შესახებ სტატია ჩვენს საიტზე არსებობს და აუცილებლად მიუთითებ, ლინკში კიდევ სხვადასხვა. აქვე მაქვს რკინის სულფატი, რომელიც კარგად მკურნალობს მცენარეს, ეხმარება მცენარეს, რომ გაიძლიეროს თავის იმუნო სისტემა და ალბათ ყველაზე მაპროვოცირებელი, რაც ამ კადრში ჩანს, ეს არის ნიორი. ნიორი დიდი ხანია ცნობილია როგორც ერთ-ერთი ანტისეპტიკი და ნიურის ნაზავის მომზადების შესახებ არსებობს უკვე ვიდეო და ასევე არსებობს სტატია ჩვენს საიტზე ყვავილები.gr. მეგობრებო, ფუნგიციდი ბევრია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია და კიდევ ვიმეორებ, პირადი დაცვის საშუალებების გამოყენება და ძალიან მნიშვნელოვანია მცენარეს ვუმკურნალოთ დროულად და არავითარ შემთხვევაში, როდესაც აღმოვაჩენთ, რომ რაღაც დაავადებასთან გვაქვს საქმე, იქნება ეს ყავისფერი სიდამპლე, შავი ფეხი, წყლული და ასე შემდეგ, არ ვაყოვნებთ და ვიყენებთ უკვე სპეციალური დანიშნულების ფუნგიციდურ საშუალებას, აუცილებლად ვეცნობით დოზირებას და აუცილებლად ვანიავებთ იმ ოთახს, სადაც ჩვენ ვართ, სადაც მცენარეები არიან და არ გვაუწყდება ჩვენი საკუთარი თავიც. აგერ როგორც გითხარით, ეს არის მზისგან დამწრობა და იმისათვის, რომ ამ მცენარემ არ მოიწინოს, ალბათ ბორდოს ნაზავით დავამუშავებ. მეგობრებო, ეს არის ჩემი სკივრი, რომელიც პერიოდულად ივსება. აქ ყველაფერი არ არის, მაგრამ მე ძირითადად მაქვს ის საშუალებები, რომელსაც ვიყენებ და რომელიც ჩემთვის უკვე ადაპტირებულია. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, დღევანდელი ვიდეოს ფუნქცია იყო გამეცნო თქვენთვის ერთ-ერთი საშუალება, პესტიციდური, კონკრეტულად ფუნგიციდი, რომელიც მცენარეებს იცავს სოკოვანი ბაქტერიული და ვირუსული დაავადებებისაგან. ამ საშუალებების გამოყენება და რა თქმა უნდა ახლა მე ფუნგიციდი მაქვს მხედველობაში, ძალიან ხშირად არის აუცილებლობა იმისათვის, რომ ჩვენმა მცენარემ გაიხაროს, კონდეს კარგი და ჯანმრთელი ვიზუალური სახე. ჩემო მეგობრებო, ვიდეოთა სერია ქიმიური და არაქიმიური ორგანული მოვლის საშუალებების შესახებ მინდა რომ გავაგრძელო. ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ თქვენი გამოხმაურება ვნახო, გინდა აქ ვიდეოს ქვეშ კომენტარებში, გინდა ჩვენს Facebook გვერდზე, რადგან ძალიან ხშირად ვაწყდებით ჩვენ იმ მოვლენას, რომ ძალიან ხშირად ჩვენი მცენარეები ავადდებიან, ან უბრალოდ ძალიან ხშირად და უმეტეს შემთხვევაში ჩვენ ვყიდულობთ უკვე დაავადებულ მცენარეებს.
თქვენ რა თქმა უნდა დაგჩენიათ ის რომ გამოეხმაუროთ ამ ვიდეოს და აკვირდით რაფერია სიტყვა subscribe თუ წითელია ვიდეოს ქვეშ ქვედა მარჯვენა კუთხეში ეს იმას ნიშნავს რომ ჯერ არხი გამოწერილი არ აქვს და მხოლოდ ერთხელ ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ იქნება საკმარისი დაჭერა და გააქტიურება ასევე ველი თქვენს გამოხმაურებას და როგორც თქვი ვაპირებ კიდევ ჩავწერო ვიდეო უკვე სხვა მოვლის საშუალებების შესახებ.